ეხლა უნდა წაგიკითხოთ ჯერ საერთოდ თქვათ რომ ესე იგი წმინდა გიორგიზე აქ ლაპარაკი უკვე ხვდებით თან ღვთისმადლით აი დაემთხვა რომ გიორგობა ლამაზი გიორგობა ის რომ წმინდა გიორგი განსაკუთრებით გვიყვარს ქართველებს ამაზე ყველამ ვიცით და დრო არ დავკარგოთ ის რომ წმინდა გიორგი პირდაპირ სასწაულებრივად არის დაკავშირებული საქართველოს ცხოვრებისგან ესაც ვიცით ქართლის ცხოვრებაში სამი განმარტება წერია საქართველოს განმარტებები პირველი ასოცირდება ქართლოსთან და ქართლოსის გამო ეწოდა საქართველო მეორე ეს არის ივერიასთან ივერიე ეს ერთ-ერთმა მეფემ გამარჯვებულს ასე შეძახა და ივერიე ანუ ივერია ივერის გავწყინება აქედან წამოვიდა ივერია და მესამე გიორგია ჯორჯია ახლა დღეს როგორც სოფლიოში გვეძახიან ეს არისო მსგავსება ესე იგი გიორგია როგორც მიწათმოქმედების ქვეყანა ეს როგორც გარეგნული ფორმა მაგრამ შიგა სახე შინაარსი ღრმა როიტყვიან კავშირი შინა სახესთან აქ იმას რომ წმინდა გიორგის მსგავსებასთანო ასე წერია ქართლის ცხოვრებაში ეხლა რა არის წმინდა გიორგის და მსგავსება აი როგორც წმინდა გიორგი მრავალგზის ეწამა ქრისტესთვის ანუ ვიცით რომ პირველად რო აწამეს იესო ქრისტე გამოეცხადა და იესო ქრისტემ აღადგინა რო იტყვიან ეს დაჩეხილი ადამიანი და რამდენჯერმე ასე გამოიცხადა იესო ქრისტე და მკვდარი რო იტყვიან უკვე განადგურებული და ცოცხალ მკვდარი წმინდა გიორგი რამდენჯერმე აღადგინა ასე პირადად იესო ქრისტემ ღმერთმა და აქედან საქართველოსო აი წმინდა გიორგისავით მრავალგზის ნატანჯიაო ეს უცხოელებმა ასე შეარქვეს აი მსგავსებაში ნახეს საქართველო და წმინდა გიორგი და აიქედან დაგვარქვეს რომ ესენი აი წმინდა გიორგისო გვანან ისინი არიან ეგრე რომ ეს საოცარი მსგავსება ასე დაგვიმკვიდრდა ევროპელნი ასე ესე იგი ეძახიან საქართველოს და დღესაც შემოჩა ეს სახელი მრავალ სხვა სასწაულთან ერთად ერთ-ერთი ქართლის ცხოვრებაში ვახუშტი ბატონიშვილი წერს და არა არიან ისეთი გორაკნიო და ისეთი ადგილნიო საქართველოს არც ერთ კუთხეშიო არ არისო სადაც არ არის ნაშენი ტაძარი წმინდისა გიორგისანიო აი წერს ანუ ყველა სოფელში და ყველა კუთხეში სახსია წმინდა გიორგის თუ ტაძრები არა ნიშები მაინც და ჯვრები და მისი სახელზე აგებული ასეთი სალოცავი ხატები ბოლო-ბოლო მოკლედ ყველაფერთან ერთად ერთი გამორჩეული და განსაკუთრებული რაც გვაკავშირებს წმინდა გიორგისთან არის კიდე დიდგორის ომი არაერთ ომში მიუღია წმინდა გიორგის ცოცხლად მონაწილეობა მაგრამ გამორჩეული ჩვენთვის არის დიდგორი და აი მემატიანე წერს რომ როდესაცო ძალიან გადაიღალე წარმოიდგინეთ უშველებელი მტრის წინააღმდეგ აი ყოვლად წარმოუდგენელი იყო ამ ხელა მტრის წინააღმდეგ ბრძოლა და ჩვენ არათუ ბრძოლა დაიწყეთ უპირატესობა ქონდა მთელი ბრძოლის განმავლობაში მაგრამ გინდა არ გინდა იმდენად ბევრი იყო მტრის რაზმი რომ დაიღალნენ ქართველებიო წერია და აი როდესაც უკვე უკიდურესად დაიღალა ქართველთა ჯარი აი ამ დროს წერია რომ ყოველთა სახილველა თუ ანუ ხალხმა თვითონ დაინახა შემაღლებულ ბორცვზე დაინახეს წმინდა გიორგი როგორ იბრძოდა ქართულ რაზმში და ხმა გავრცელდა შეხედეთ ერთმანეთს აჩვენებდნენ შეხედეთ ჩვენ რაზმში თვითონ წმინდა გიორგი იბრძვისო და წარმოიდგინეთ რა დაღლილობაზე იქნებოდა ლაპარაკი როდესაც აი ესე პირდაპირ დაინახესო ცოცხლად წმინდა გიორგი კაფავდა მტერს და რა თქმა უნდა სხვანაირი ძალა მიიღო ქართველმა ჯარმა ქართველმა მებრძოლებმა და ასე წერია რომ წმინდა გიორგის წყალობით იქნა ძლეული მტერიო ის ბოლო ეს რო იტყვიან დარტყმა აი ამ საოცარმა გამოცხადებამ და თან ყოველთა სახილველათო წერია ყოველ ანუ განოცხადება კი არისო ხალხი თავის თვალით ხედავდა ყველა ხედავდა ამას მოკლედ ჩვენი დღევანდელი თემა წმინდა გიორგი ახლა ნახეთ რას წერს ფრანგი ისტორიკოსი
ჯაკ დე ვიტრე, ასეთ საოცარ რაღაცას. აღმოსავლეთში არის კიდევ ერთი ქრისტიანი ხალხი. ესერი არის მეტად მებრძოლი ომში, მამაცი, ძლიერი აღნაგობის და ძლევამოსილი. ამერს ყავს ურიცხვი მეომარი. ესერი შიში ზარცემს სარკინოზებს, თავისი თავდასხმებით ხშირად დიდ ზიანს აყენებს პარსელებს, მიდიელებს და ასურელებს, რომელთა მოსაზღვრე მხარეებშიც სახლობს ურწმუნო ხალხებით გარშემორტყმული, ანუ გარშემო სულ ურწმუნო ხალხიაო ამ ქვეყნის გარშემო. ამ ხალხს ქართველებს უწოდებენ, რადგან ისინი განსაკუთრებით მოწიწებით ეპყრობიან და ეთაყვანებიან წმინდა გიორგის, თავიან ფარველად და მედროშეთ მიაჩნიათ ის ურწმუნოთა წინააღმდეგ ბრძოლაში და ყველა სხვა სიწმინდეზე მეტად სცემენ მას პატივს. უფლის საფლავის მოსალოცად მომავალნი დროშებ გაშლილნი შემოდიან წმინდა ქალაქში იერუსალიმზე ლაპარაკი და ბაჟს არავის უხდიან. ბაჟი არ რო შემოდიან ამის გამო სხვა ერები იხდიან ფულს და აი ქართველები არ იხდიანო, ასეთი პატივით სარგებლობენო. სარკინოზები წენინებას ვერ უბედავენ, რადგან სახლში დაბრუნებულებს შეუძლიათ შური იძიონ თავიანთ მეზობელ სხვა სარკინოზებზე. ქართველებს თმა და წვერი ერთ წყრთამდე აქვთ მოზდილი და თავზე ქუდები ახურავთო. აი ასეთი განმარტება ძალიან საინტერესო. ეხლა მე რა მომწონს ამ განმარტებაში ყველაზე ძალიან, რომ ის რომ ჩვენ ვიცით რომ მებრძოლი ერი ვართ და სულ ვიბრძვით, აი უცხოელებიც ასე გვიყურებენ რომ ესენი მებრძოლი. ნახეთ როგორ წერია, ესე იგი ძლიერი აღნაგობისო და ძლევამოსილიო. აი ამხელა შეფასება. მერე ის რომ ფარველა წმინდა გიორგი ყავთო და ამხელა პატივში არიანო, რომ იერუსალიმში როგორც გითხარით იქ უფლება არ ქონდათ რომ რომელი ქვეყნიდან იყვნენ, ანუ დროშა გაშლილი რას ნიშნავს? აი გერმანული დროში თუ შედიხარ მიხვდები რომ ესე გერმანელი ხარ, ამიტომ არავის უფლება არ აქვს დროშა გაეშალა. იქ არის მოსალოცად მიდიხარ მორჩა, გეკაძალება ვინახარ თქვა. ხო და აი ქართველებს იმხელა ავტორიტეტი ქონდათ რომ ქართველებს უფლება ქონდათ ქართული დროშებით და ყველას ენახარო ესენი ქართველები არიან. მერე ბაჟის გადახდა რა არის? წმინდა მიწა რო არის, იქ შესასვლელში უნდა ფული გადაგეხადა ამისთვის, იერუსალიმში რო შემოდიხარ. და ქართველები ისეთი პატივით სარგებლობდნენ, რომ ამ გადასახადებისგან თავისუფლები იყვნენ. აი ასეთი პატივი გვერდო თავის დროზე ქონდა. ეხლა გადავდივართ ძალიან ყურადსახებ თემაზე. ცოტა რთულიც კი არის, მაგრამ შევეცდები, რომ ადვილად აგიხსნათ. ეს არის შინა სახე ქართველთა. შინა სახე, ანუ მეორენაირად შეიძლება შუაგული უწოდოთ რობაქიძეს ეს სიტყვაც. რა არის საქართველოს შუაგული? რა არის შიგა სახე? ანუ გარეგანი უკვე ვთქვით, რომ არის რასაც ხედავთ, მაგრამ არის კიდე სხვა შიგა სამყარო, შინა არსი ვამბობ, შიგა სახე. ანუ უხილავი და ყველაზე ძვირფასი რა გაგვაჩნია ქართველებს? ღვთაებრივი შეიძლება ასეც კი ვთქვათ. ეხლა ნახეთ სხვა ხალხებს ამ ცნების გამოსათქმელად შინა სახე. ნახე, ორი სიტყვა სჭირდებათ. ქართველები კი ერთი სიტყვით გამოთქვამენ მას. ეს სიტყვა არის ხატი. ოღონდ ხატი იმ გაგებით კი არა, როგორც ბარელი ბარის ხალხი, აი ჩვენ ქალაქელები რო ხმარობ, სოფლელებიც ხმარობთ ამას, მაგრამ თაში სხვა დანიშნულებით ხმარობენ ხატს. აი კარგად აგიხსნით, ჩვენ რო სახში ხატები გვაქვთ, ვა წმინდა გიორგის ხატი, ღვთისმშობლის ხატი, წმინდა ნინოს ხატი, ეს არის ბარული გაგება, ანუ ბარის ხალხი ამბობს ამაზე ხატს. და მთის ხალხი ასე ამბობენ, ხატში უნდა წავიდეთო, ხატობას ეძახიან, ხო? ანუ ისინი სხვა დანიშნულებით ამბობენ ხატს, ჩვენ სულ სხვა დანიშნულებით. ამ შემთხვევაში გრიგოლ რობაქიძე ხმარობს ესე იგი მთის გაგებით ხატს.
აი კიდევ ვიმეორებ, რა არის ხატი, ახლა უნდა აგიხსნათ რა არის ხატობაში წასვლა. ვთქვათ, ეს იციან ხელსურებმა, ეს იციან ფშავლებმა, გუდამაყრელებმა, ეს იციან მოხევებმა, რომ აი ადიან სადღაც მაღალ ადგილას ფეხით უნდა იარო, იმიტომ რომ იქ ტრანსპორტი ვერანაირად ვერ უდგება. Мере იქ თავისი წესებია, გარკვეულ ადგილზე ჩერდებიან. Мере ამ ხატობაში ბოლო ადგილამდე მარტო მამაკაცები მიდიან, ზოგიერთ ადგილას იქ ხალი შეხება არ შეიძლება. Და мере იქ რაღაცა პატარა შენობა არის, მე შევეცდები რომ ვიდეოთი გაჩვენოთ ახლა ეს როგორი ხატები აქვს. Таში ხატებს რეებს ეძახიან, ხატობაზე ავედითო, ხატო ხატზეო. ხატებს თავისი სახელი ქვია, მაგალითად წმინდა გიორგის ხატი, ღვთისმშობლის ხატი. მე ფშავში ვიყავი ერთ-ერთი გადაღების დროს ღვთისმშობლის ხატობაზე, ღვთისმშობლის ხატი ერქვა იმ. Და საოცარი რა არის, იცით? Არის პატარა ესეთი შენობა, აი პატარა გაჩვენებთ მე როგორი შენობაა და იქ ხატი საერთოდ არ არის. აი ჩვენი გაგებით, ხატი არ აქვთ იქ. Არც ხატი აქვთ, არც არაფერი. აი ესეთი რაღაცა ნიშასავით არის აშენებული და აი ამას ეძახიან ხატობა. ხატს ეძახიან. ეხლა ახსნათ კარგად. ბარში ხატი ნიშნავს სათაყვანო სურათს რომელიმე წმიდანისა, როგორც გითხარით. მაგრამ თაში ჯერაც არ დაუკარგავს მას პირვანდელი მნიშვნელობა. ესე იგი გამოდის რომ ადრე ხატს ეძახდნენ ყველა ერთად, როგორც დღეს მთაშია და ეს შერჩა მხოლოდ მთას და ჩვენ ბარელებს, ასე ვთქვათ, ქალაქელებს და დაბალმთიან სოფლელებს, ეს უკვე თანამედროვე გაგებით გვესმის, აი როგორც წმინდანის გამოსახულება ხატი. და ძველი ნამდვილი გაგებით, აი მთაში როგორც არის შემორჩენილი, ასე იხსენებდა ხატი. ეხლა ახსნით რას ნიშნავს. Ანუ ეს პირვანდელი მნიშვნელობით, მითიური მნიშვნელობით, ანუ მითიური მნიშვნელობით ხატი შერჩენილია მხოლოდ მთაში. ბარში ის მითიური მნიშვნელობით აღარ არის. ეხლა ახსნათ. იქ ხატი სახელია სალოცავისა. მიხვდით? წმინდა გიორგის ხატი ეძახიან, ლაშარის ხატი, გუდანის ჯვარი და ასე შემდეგ. აი ეს არის ხატები. ხშირად მას ჯვარიც, ესე იგი, ხაც ჯვარიც იხმარებს სიტყვა ხატის ნაცვლად ჯვარიც იხმარება. აი გუდანის ჯვარი, გუდანის ხატი, გუდანის ჯვარი. აი მაგალითად მაგალითი მოყვავს ახლა. სკამსი ჯდა ბაბურაული გუდანს გუდანის ჯვარშია. ერთ-ერთი ვაჟა-ფშაველას ლექსია. ესე იგი სკამსი ჯდა ბაბურაული, ბაბურაული გვარია გუდანშიო, ანუ გუდანის ხატში, გუდანის ჯვარშიაო. ესე იგი ამ შემთხვევაში ჯვარი ნაგულისხმევია ხატი. ანუ იხმარება ჯვრის სიტყვითაც. მერე მეორე ნაწილი იმავე ლექსში. წილის მყრელები შევარდნენ ბაბურაულთან ხატშია. აქ იგივე მნიშვნელობით ბაბურაულთან ჯვარშია კი აღარ არის, ბაბურაულთან ხატშია. ესე იგი საოცარი თიელთა ხატში, სალოცავში საოცარი ის არის, რომ არავითარი ხატი არ მოიპოვება. აი რასაც ეძახიან ხატს, იქ მიხვალთ და როგორ ჩვენებული გაგებით ხატი იქ არ დაგხვდებათ. ბარის გაგებით ამ სიტყვისაო შესაძლოა ვინმე მიფიქროს, რომ ხატი შენობაა. აი ახლა როგორც გითხარით, აი აშენებულია რაღაც ესეთი პატარა და ვინმე მარიფიქროსო, რომ აქ ეს შენობა არისო. არაო, სადაც ლოცულობენ შეცდომა იქნება ასეო. დაუგდოთ ყური, რას ამბობს ფშაველი ჯარისკაცი. ვაჟა ფშაველას ერთ-ერთი ლექსიდან მოყავს გრიგოლ რობაქიძეს ასეთი პატარა ნაწყვეტი. ერთი რამ უნდა გაუწყო, გაუკვირვებულვარ ამითა, როცა ომი გვაქვს ქართლის ჯარს, ნათელი გვიძღვის ღამითა, კაცი რამ ლურჯცხენიანი ამოღებული ხმალითა, მაღლიდან თავზე დაგბრუნავს ტურფა იერით ტანითა, სახე აქვს შავად მოცული მას დიდი კაეშანითა, ეს ჩვენი ჩუმი მფარველი ლაშარის ჯვარად ვსცანითაო. ჯვარი ან ხატი რომ შენობა იყოს, რა რიგ მოევლინებოდა იგი მეომართ,
როგორც კაცი რამ ლურჯ ცხენიანიო. შენობა რო იყოს, შენობა ცხენზე ხო ვერ შეჯდებოდაო, ხო? ესე იგი ამიტომ ხვდებით რომ აქ ლაპარაკი წმინდა გიორგიზია და არა რაღაც შენობაზე. არა ჯვარი თუ ხატი რქმევა, ანუ დასახელება შინა სახისა. ვიხდი თავიდან რო ჩვენ სათაური თქვით, ეხლა ვიხილავთ რა არის შინა სახე. აი როგორც გითხარით, სხვა ერთო ორი სიტყვა სჭირდება შინა სახე და ქართველები ამ შინა სახეს ერთი სიტყვით გამოხატავთ ხატი. აი ოღონდ ეს არის პირვანდელი მნიშვნელობით ქართველები როგორც ვეძახთ. ვისი სახისა ისმის შეკითხვა. აბა რა შინა სახისა, ვისი სახისა? ტომის, თემის, ვით არ არსისა, თელის. ანუ აქ არის ლაპარაკი თქვათ ტომზე, აი თქვათ ჭინჭარაულების გვარის სალოცავია, რაღაც ხატი ქვია, ხო? აი მთლიანი ამ ჭინჭარაულების გვარის შიგა სახეა. ანუ ერთიანი მთლიანი მთელის გამოხატულება ეს ყველაფერი. ეხლა უყურე დააკვირდით რიტუალური ლუდის გამოსახდელად წყალი მთელმა სოფელმა ერთად უნდა მიიტანოს სალოცავში. ასეთი წესი აქვს, აი ხატობაზე წავიდნენ ხევსურები და ასეთი წესი აქვს, იქ ლუდი უნდა ერთიანი მოიხარშოს, საერთო ლუდი უნდა მოიხარშოს და იცით რომ წყალი უნდა ჩაასხან, ხო, და შესაბამისი რაც საჭიროა ლუდის მისაღებად. და წესი ასეთია, რომ ხევსურები, ხო, ამ სიტყვაზე ჭინჭარაულები ავიდნენ, ხო, თავის ხატაში. ყველამ უნდა თავისი წილი წყალი ჩაასხას. სიტყვაზე 2-2 ლიტრა მოაქვს ყველას. და ეს ქვაბი გამოსახდელი ყვაბი იხდება იმით, რომ ესე იგი ყველა ღებულობს მონაწილეობას. აი მეც დავსწრებიო არ ამას ხევსურეთში სხვათაშორის ჭინჭარაულებში, იმიტომ თქვი ეს გვარი. ხო და იქ კიდე როგორი წესია, იცით? აი შესაწირავსო კლავენ რა საღთოს. ყველას უნდა მომიღებული ქონდეს მონაწილეობა. ან ზოგან ასეთი რამე იციან სვანებში მაგალითად, ჯერჯერით აკეთებენ, ჯერ ერთი აკეთებს ამას, მეორე წელს მეორე აკეთებს, მესამე წელს მესამე და ასე რიგრიგობით უწევთ რა. ან ასეთი წესი აქვს. მოკლედ მთელმა სოფელმა ერთად უნდა მიიტანო ერთი დეტალი კიდევ. შესაწირავი მიაქვს სალოცავში ყველა კომლს თანაბრად. კომლი არის ოჯახი. თანაბრად. მიუხედავად მეკომურთა რიცხვის, ანუ რამდენი ოჯახში ერთი კაცი ცხოვრობს. თუ 20 კაცი, მაინც თვითონ ხარი სიტყვაზე უნდა მიიტანოს რა. იქ მაინც თანაბრად, ანუ კომლმა ოჯახმა უნდა წარმოადგინოს თანაბრად შესაწირიო. აი ამაზეა ლაპარაკი. აი თქვათ თანხას აგროვებენ, ხო? თქვათ ასასლარს. 10 შვილი თუ ყავს, იმანაც 100 ლარი უნდა დადოს და 1 შვილი თუ ყავს, იმანაც 100 ლარი. ანუ ოჯახმა უნდა დადოს რაღაც თანხა, ესეთი წესია. მიუხედავ, ხო, ხედავთ ნათლად რომ აქ თავი და თავი, ანუ ყველაზე მთავარი აქ მთელია, ერთიანი მთელი. ტომი, თემი და არა ცალკეული. აქ ყველაზე მთავარი ამ ხატობაში რა არისო, რომ ერთიანობის განცდა არისო. და არა აი თითო ოჯახი რას წარმოადგენს პირადად რა შეწირავს, არაო. ჯვარი თუ ხატი ღთიური შუაგულია ტომისაო. აი ეგ უკვე ითქვა მთავარი სათქმელი. ჯვარი თუ ხატი შუაგულია ტომისაო, თემისა. როგორც გითხარით, ესე იგი ამ შემთხვევაში აი ეს ხატიო არის შუაგული ამ ყველაფრისაო. ლაშარი რაღა არის მაშინ, ვიცით ხო ლაშარის სახელწოდება? მითიური გამპიროვნება ამ შუაგულისა ცალკეულთა მისტიურ ხილვაშიო. ღთიური შუაგული ტომის თუ თემის მითიურ ლაშაში, ლაშარში გამპიროვნებული. აი საიდან გამოდის ვაჟაფ შაველა. აქაა წყაროს თვალი მისი პოეზიისაო. ეხლა ჩვენ უკვე ფაქტობრივად ეს ხვდებით, რომ ცოტა რთულად არის ნათქვამი, მაგრამ ჩვენ ეხლა მე შევეცდები ცოტა მარტივად რაღაცნაირად გამოვთქვა, ცოტა მარტივად. იცით როგორ არის აქ? აი თავიდან ჩვით, რომ შიგა სახე არისო ტომის თუ კუთხის
თქვათ აი ჭინჭარაულების გვარზე ვთქვით, ეს დიდი გვარია და იმით ვთქვია. აქ შეიძლება ერთ ხატში რამოდენიმე გვარი შევიდეს. აი გამიგია რომ ჩვენო ერთი ხატის ხმანი ვართო. რაღაცა გვარებს ჩამოთვლიან ხოლმე. აი ერთი მეგობარი მყავს და გუდანის ჯვარიაო ჩვენი ხატიო, გუდანის ჯვარი, გუდანის ხატი ერთი და იგივე. და გვარები ჩამომითვალა 4 თუ 5, აი ჩვენ მისი ხმები ვართო ყველანიო. ანუ ტომო, ტომობათ არის რა იქ დაყოფილი, ტონი, თემი, თემი, ანუ რაღაცა ნაწილი და ყველა ითვლება იმის ხმად. იმის ხმად და აი ესენი ყველა ერთიანად ღებულობენ მონაწილეობას და ამ ერთობას აქვს რომ ნიშნულობაო. და ამ ხაცს რო ეძახიან, ეს არის შუაგული ამ ტომისაო. შუაგული, ანუ წყაროს თვალი ამ შემთხვევაში. აი ჩვენ მე რო ესენი მაშინ დავარქვი ჩვენ პირველ სახელმწიფოს, მაშინ ესენი გააზრებული არც მქონდა. წყაროს თვალი რო უწოდე ამ ციკს. აი ეს არის ანუ შუაგული საქართველოს. ეს მე რო დავაკავშირე, მივხვდი რომ ჩემი არაფერი არ არის, ეს ღვთის წყალობით მოხდა ეს, თორე ამას მე ვერ შევძლებდი რა. აი როგორ ზუსტად აქ ეხლა ხვდები დარქმეული პირველ მთავარ სახელმწიფოს საქართველოს წყაროს თვალი. ანუ საქართველოს შუაგული რა არის? ანუ საქართველოს ხატი, მიხვდით? აი ახლა კარგად ახსენი ხატი რა არის. მინდია ქართული მოდგმის შინასახეა. სხვა ხალხებს ამ ცნების გამოსათქმელად ორი სიტყვა სჭირდებათ. ქართველები კი ერთი სიტყვით გამოვთქვით მას. ხატი. ბარში ხატი ნიშნავს სათაყვანო სურათს რომელიმე წმიდანისა. მაგრამ თაში ჯერაც არ დაუკარგავს მას პირვანდელი მნიშვნელობა. მითიური. იქ ხატის სახელია სალოცავისა. ხშირად ხატის ნაცვლად ჯვარიც იხმარება. მაგალითისთვის მივმართოთ ვაჟას. სკამსი ჯდა ბაბურაული, გუდანს გუდანის ჯვარშია. იმავე შაირში ნათქვამია: წილის მყრელები შევარდნენ ბაბურაულთან ხაჩია. საკვირველი ისაა, რომ მთიელთა ხაჩი სალოცავში არავითარი ხატი არ მოიპოვება ბარის გაგებით ამ სიტყვისა. შესაძლოა ვინმე მიფიქროს, ხატი შენობა საცალოცულობენ. შეცდომა იქნება. დაუგდოთ ყური რას ამბობს ფშაველი მეომარი. იგის წერს დედას. კაცი რამ ლურჯცხენიანი, ამოღებული სხმალითა, მაღლიდან თავზე დაგბრუნავს ტურფა იერით, ტანითა. ეს ჩვენი ჩუმი მფარველი ლაშარის ჯვარად ვცანითა. ჯვარი ან ხატი რომ შენობა იყოს, რარიგ მოევლინებოდა იგი მეომართ, როგორც კაცი რამ ლურჯცხენიანი. არა, ჯვარი ან ხატი რქმევაა შინა სახის. ვისი სახის? ტომის, თემის, ვითარ არსისა თელის. ჯვარი თუ ხატი, ფთიური შუაგულია ტომისა. კურთხევა მაქვს მამარჩილეს, რომ ასაც შეიძლება მამაპაპა აკეთებდა, შემიძლია რომ მივიდე და სანთელეონ თუ იმ სალოცავში, სადაც შეიძლება მამაპაპა დადიოდა, საკლავის დავკლა და ფიქრობთ რომ ჩვენ არაფერს არ ვარხვით? ზარი უნდა ხმაურობდეს, ანუ უფალთან კავშირი ხდება ამ დროს. ზარები და ეს საკადრისებია უკვე, დროშის საკადრისები. ეს არის დროშა ჩარგლის სასოფლო სალოცავ ზედაღვთისმშობლის დროშა, ვაჟა-ფშაველას დროინდელი, როცა ვაჟა-ფშაველა მოღვაწეობდა და იყო და ბევრი დიდი ჩვენი წინაპარი. ნუ აღდგენილია უბრალოდ იმ თავიდანვე მოდის რა თქმა უნდა. და ბოლოს ვაჟა შაირი, ფშაველი ჯარისკაცის წერილი, რომელიც თანვე წყაროს თვალია საქართველოს შუაგულისა. გულ მკერდი მცაგი ყოვდება, დედაო იავარდითა. თვალებს ნუ ითხრი ცრემლითა, გულს ნუ ისერავ დარდითა. ვინც დავიჭრენით გამორჩით, კიდევ ცოცხლები დავრჩითა. ხვალისევ ომში გვიწვევენ გაკვირვებულნი გარჯითა, თამარ დედოფლის ბარტყების გულოვანობით მაჯითა. ვცდილობთ რომ საქართველოსა ვუშველოთ ჩვენი ხარჯითა. სამშობლოს ბედნიერება არ გსურს ვიყიდოთ ვალითა. ნახტს ვაძლევთ ჯანს და სიცოცხლეს ნამუსი დავიცავითა. რუსეთში მყოფი ვნატრულობ, სამშობლო ვნახოთ ვალითა. ერთი რამ უნდა გაუწყო, გავკვირვებულ ვარ ამითა. როცა ომი გვაქვს ქართლის ჯარს, ნათელი გვიცხვის ღამითა, კაცი რამ ლურჯცხენიანი ამოღებული სხმალითა, მაღლიდან თავზე დაგბრუნავს ტურფა იერით, ტანითა,
სახე აქვს შავად მოცული მას დიდი სკაე შანითა ეს ჩვენი ჩუმი მფარველი ლაშარის ჯვარად რწანითა როცა მისწყდება თოფის ხმა და ზარბაზნების გრიალი გრძნობები დამიყუჩდება არმესმის ბრძოლის რეალი ფიქრით შინავარ საჩეჩლის კბილების მესმის წკრიალი გიცქერ მატყლსას ჩეჩ ფარტენას ცრემლი გისვალებს ტიალი ეგ ხომ ჩემ საჩო ხედგინდა ნაკურთხი დედის ცრემლითა არ გაიჭრება მახვილით არ დაიწვება ცეცხლითა რა დიდი ღამე გასულა შენ კის ძილ ფხიზლობ კერაზე ეგ შენი გლოვა უფალმა ვთხოვ შეგიცვალოს მღერაზე შვიდობით დაკრეს საყვისა კვლავ მეძახიან ბრძოლაზე საჩხუბრად სისხლის საღვრელად თოფის ზარბაზნის სროლაზე ნეტავ თუ არ გვატირებენ ბოლოს ვაშკაცურ შრომაზე ნეტავ თუ დაგვიფასდება ქართველთა შვილებს ამაგი არ იქცა საყოვ ყორნე და ჩვენი ლამაზი ალაგი შვიდობით დაკრეს საყვისა კვლავ მეძახიან ბრძოლაზე საჩხუბრად სისხლის საღვრელად თოფის ზარბაზნის სროლაზე მხნედ მივალ ვერ ვინ დაგცინებს ლაჩარიშვილის ყოლაზე სიცოცხლე იმადე ვირს გეფერო რომეთა ჩავს აბრალული ვინც მაუგონარი წავდა ათელში იყოს მათი შვილი ის ოქციროდეს აი ამ შუბრაზე და ვერ ვიგონოთ აი ეს არის საქართველოს შუაგული ნათლით მოსილი რაინდული და ფაქიზი ჩვენი ისტორია ხომ ომების ისტორია დედებისა და შვილების სამშობლოსთვის თავგანწირვის ჰეროიკული თავგადასავალი აგერ აგვისტო აგერ აფხაზეთი აგერ სამაჩაბლო ეს ხო ფაქტია ეს ხო სახეა ჩვენ ხო გმირები ვართ ჩვენ ხო მირები გაზარდა საქართველო ვინ იცის რამდენი შვილის მეწამული სისხლი და რამდენი დედის დაღვრილი ცრემლი შეუშრია ჩვენს მიწაწყალს რამდენი დარბევა და შეურაცხყოფა უნახავს დაობლებულ თვალებს მაგრამ ქართველს ღვთისამდურავი არასდროს წასდენია გულში მტრობა არ ჩაუდია შურისგებით არ მოუწამლავ შუაგული და მაინც ხალისიანი იმედიანი შესდგომია ახალ ცხოვრებას თავი და თავი აქ ისაა რომ ქართველ კაცს მტრის სიყვარულით შეუძლია შეუძლია პატიებაც და მტრობის წრაფად დავიწყებაც აი საიდუმლო საქართველოს გადარჩენისა. საქართველოს წილხვედრი ქვეყანა დედაღვთისმშობლისა და შვიდობა დაგვისა დაუსაკუთროს საქართველოს. მიწები დაგვიბრუნოს დალოცვილმა, მისი ძალით და მადლით. დიდება უფალო, დიდება უფალო. დიდება დედაღვთისაო, დედაუერისაო, დიდება იყოს თქვენ. ეს შუაგული მთაში ჯერ კიდევ მფეთქავი არის ქართლის ცხოვრების ძირითადი ტონუსი. ღერძი, ხერხემალი. აქ ყოველი სიტყვა თითქო მითოლოგიური სუნთქვით არის დაწერილი. აქ ისტორია არ არის უბრალო გროვა ამბების. ის არის მთელი გზნება. აქ არის ამბავი მომხდარი 1000 წელს უკან, თითქო შენი საკუთარი ამბავი. და შენი საკუთარი ამბავი მომხდარი ეხლა, თითქო შორეული ამბავია შენი ხალხისა. არ არის სიჩუმეზე უფრო ტკბილი მუსიკა. იმაზე ღრმა სიტყვები ვიდრე მდუმარება. არ არის დედამიწის ფერთაგან უფრო მშვენიერი ვიდრე წყვდიადი გამოქვაბული სენაკისა, რომელშიც განდეგილი ლოცულობს. ამ საიდუმლოებათა გარემოცვაში გარინდებულა კავკასიონი. თათა მეუფე. აქ მარადისობის სუნთქვას გრძნობს სული. ჩვენთვის უცნობია იმ განდეგილთა სახეები, რომლებითაც ეს მთები იყო დასახლებული. მაგრამ მათი ლოცვის ძალას ისევე შევიგრძნობთ, როგორც კეთილ სურნელებას ყვავილებისას, რომელთა სახელები არ ვიცით. როგორც გულს ესმის მადლის სუნთქვა ძველ ტაძარში, თუნდაც არ ვიცოდეთ, ვის დამია ის მიცხვნილი.
ქვეყნიერე ბასუნებათა მორევში სურს ჩვენი ჩათრევა. მას უნდა მარადისობა დაგვავიწყოს. ის წარმავალ ნეტარებასა და სიტკბოებას გვთავაზობს, რომელიც სიმწარედ გადაიქცევა. ის ყველაფერს გპირდება, მაგრამ არაფერს გვაძლევს. ის ყოველთვის ცრუობს და იმათ დასცინის, ვინც მას მიენდო. მას მხოლოდ ერთის მოცემა შეუძლია. გულის შემკუმშველი სიცარიელისა, სიზმრად მოჩვენებების დევნისა, რომელიც გამოღვიძებით, სიკვდილით მთავრდება. თები კი სულს მარადისობას ახსენებენ. ბოროტ ძალას, რომელსაც ღვთისაგან სულის მოშორება უნდა, ტაძრების განადგურება, წმინდა წიგნების დაწვა შეუძლია. მაგრამ თების, მარადისობის ამ საგალობლის დანგრევას იგი ვერ შეძლებს. ვერაოდეს. აი, ამ უშველებელ მთათა სიღრმეში ჩაძირულა იდუმალი ხევი. მოხევეთა მოდგმა, მადლიანი სტეფანწმინდა. და ამ უსიყვარულო ეპოქაში უშიშრად ღაღადებს ცხოვრების მთავარი საზრისის უტყუარა მონახსნს. Maradiulobis sundkvisa da siqvarulis simfonias. Ერთ-ერთის წინა ტაძარი გაშენებული გლეზედა, სამები სამტარისია უფალი მეფობს ჩვენზედა, სამები სამტარისია უფალი მეფობს ჩვენზედა. ერთი ვერსიით ეს კუთხე პირველ მოწამე სტეფანე დიაკონის სახელს უკავშირდება. თეიმურაზ ბატონიშვილი ცნობით, ხომ სამების მთაზე წმინდა ანდრია მოციქულს ქრისტიანობა უქადაგია და აქ ჯვარიც აღუმართავს. მეორე ვერსია ასეთია. სტეფან წმინდელებს წინათ ყუროს მთის ძირას დავაკებაზე უცხოვრიათ. იქვე მახლობლად წითელ ეკლესიაში მდგარა სტეფანე ბერი, გვარად ფიცხელაური. ერისკაცობაში ღრუბელა რქმევია. ერთხელ დიდინია ღვარი მოვარდნილა და ტალახს დაუწყია დენა. სტეფანეს დროზე შეუტყვია მოსალოდნელი უბედურება. სეტყვისაგან თავდასაცავად თავზე კოდი დაუხურავს. კოშკში შევარდნილა და ზარების რეკვა აუტეხავს. ხალხი მიმხვდარა, რაც მოელოდა და გახიზნულა. სოფელს კი სტეფანეს ღვაწლის აღსანიშნავად სტეფანს მიდა დაარქვეს. რომელია ამ ვერსიათა შორის უტყუარი, ძნელი სათქმელია. ერთი კი ცხადია. ამ კუთხის დასახელებაც ღვთაებრივ სახელს უკავშირდება და მოხევეთა შინაგანი განწყობაც ღვთაებრივი ნათლით არის გაცისკრომნებული. როგორც საზოგადოდ მომეტებული ნაწილი მთის ხალხისა, მოხევეებიც გულკეთილი ხალხი არიან. სულ მუდამ ბუნებასთან ბრძოლა ისინი შეაჩვია მოთმინებასა და დაუდგრომელ მუშაობას. გამარჯობა სოფელში. სოფელში მშვიდობა ღმერთის წყალობით. ყოველ მთას, ყოველ გორას, ყოველ ქვას, მდინარეს, ადგილს. მოხევესთვის რაღაც ღვთიური მნიშვნელობა აქვს და თაში მწუხარებაში და ჯაფაში ყოფნას ის არ გასწვლის არც ერთგვარ სიამოვნებას. არ არის ძნელი აქ ცხოვრება. არა, ჩვენ ძალიან მიჩვეულები ვარ, ჩვენ არ წარმოგიდგენია სხვაგან ცხოვრება. სივი კლიმატი ვერ გიშინ. ალბათ მივეჩვენით ამასაც. მოხევეს ისე ცოტა დღეები აქვს სამუშაოდ. ისე ცოტა ხანს აძლევს იქაური ბუნება, რომ უნდა სწრაფად ისარგებლოს კარგი დღეებით. და დღევანდელ საქმეს ვერასდროს ვერ გადასდებს სახვალიოდ. ძირითადი დღე შრომით იწყება, დილით საქონელის მავლა, ბაღში მოსაქნავია, მოსათოხნია, რა ვიცი რა, გააჩნია რა პერიოდი არის. მოხევე მარდი, გულადი და მოაზრებულია. ათას რიგმა მოულოდნელმა შემთხვევებმა დააჩვია ის ჩქარ მოაზრებას გაჭირვებაში. ხეთრიდან ზივარ ხეთრი. ადამიანი გარემო პირობებში ყალიბდება, როგორც ბუნება არის, ეგეთი ბუნებისები ადამიანები არის. ხასიათითა ფიცხი ხალხია. ფიცხია რა? კი.
Duty Halkia, duty. Duty, yeah. Oh. Kamtani, Amkhanaguri, Bashkatsur. Mohevich Lieri, Stambech Dawi Hasiat Yara Persarevich Reps. Magram Tutquen Urono, Dasus Tables Agnachout. Titon Veshegibralepta Hilsagahlept. Two Adabias Mirreben Segi, Mirreben Bolomde. Tutquat I to shape Arabat Ardaina his Adamian Shin Dobahom, must Segi, Kanzegard Gabian. Adamian Ma to Ertimorearit Amas. Metiaras Gishin. Fair to Sarit Hanadromala. Oh, Meshaba. Gansat Televitar Celsium Tielicatis Sotisopel. Gana Tawit twisted Zalmosiloben Tielni. Tawianti Salotsaubis Madalit. Tidia da Ubra Lordsmenam Tism Kuidarta. Matmir Cisadamitsis Gasak Arze Ashenebul Salotsaub Shiro Mihuide. Unda Iguazo. Unda Daigal. Solidas Heuli Moidrico. Daise Saubro Upals. Upalia Damkumari Chuni. Upar Saket Sam Shoblokal. Tugur samshobul. Ai tu pas tau is koepani samshobul. Tugur eru pas. Ats ma maranaira. Kartvel sadam sa kartvelu aru kordeda tau samshobulu aru kordes. Mohevebs didi monatsileoba miugiat sakartvelos tsarsul istoriashi. Ძველი წელთაღრიცხვის მეათე მეექვსე საუკუნეებს განეკუთვნება ყაზბეგის არქეოლოგიური განძი, რომელიც კავკასიელი ძველი ტომების რელიგიურ კულტს უკავშირდება. განძმა მსოფლიო გამოძახილი ჰპოვა, მაგრამ მისი უმეტესი ნაწილი მოსკოვის სახელმწიფო ისტორიულ მუზეუმში გადაიტანეს მე-19 საუკუნის ბოლოს. გადმოცემით, პირველი ციხესიმაგრე აქ იბერიის მეფეს, ბირიამ პირველს, ძველი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში დარიალის ხეობაში აუშენებია. ეს ხეობა მდინარე თერგის პირას გაჭრილი, კლდოვანი ვიწრო დერეფანია. მას რა ისტორიიდან კარიჭია საქართველოს დარიალი? აი ამის ძველი ყოლა და საბამიდან დღემდე. საქართველოში რომაელების პირველი შემოსევის დროს ხეობას იბერიის სამეფო აკონტროლებდა. მეხუთე საუკუნეში ვახტანგ გორგასალმა ძველი სიმაგრე აღადგინა. 16 წლისა იყო აქ ბაყათარ ცხენკაციანად გაქვეთა, ეგ დარიალის ხეობაში იყო. აქ იყო სნო, სახელი ექვინა სნოს ხორია. ის ჩავიდა და იმან მოახსენა იქა, რომ ესეთი ამბავია. წამოვიდნენ გადმა ერეს ეს ჩურგუდამაყარი, შეკრიფა ჯარი და წავიდეს გაშალას გაილაშქრა. ორი სახელმწიფო დაიპყრა. ხო და დაბრუნდა იქიდან გამარჯვებული და დაწამაიყვანა. ეს ხეობა მთლიანად უსახსოვრა თავდადებისათვის სნოს წმინდა მეფემ. მერე მოვიდა აქა და გადიხადა სამხთო. სნოს მოუნათლა შვილები, ერთ ღუდუ დაჰქვინა, მეორეს კაიშა. Კაიშაურები რო არიან, ისინი საქაწასულები არიან და ღუდუშაურების განაყარია ის. ღუდუშაურები, რომლებიც არიან ვახტანგ მეფის მირონით პირდაპირ ფარნავაზიანთა დინასტიის, ხო ორი დინასტია, ფარნავაზი ბაგრატიონი. ფარნავაზიანთა დინასტიის პირდაპირ, ესე იგი სულიერი მირონით ნათესავები არიან. 1620-იან წლებში იყო შირვანშაჰ ღუდუშაური, რომელსაც ჰქონდა ძალიან დიდი გავლენა. აი ლექსებში წერია, რომ შენ შიოლა ღუდუშაურო, შენ ვეფხვი ხარ სალის კლდისაო. როცა გაუჭირდებოდა მეფეს, გამოიძახებდა შიოლას და დავალებდა ჯარის შექმნას. მას ჩამოჰყავდა ხევსურები, ადგილობრივი ხალხი და ფაქტიურად იცავდნენ საქართველოს ამ ჩრდილოეთიდან. შიულას დედა ყავდა ბაგრატიონი, მეფიანთ ქალს ეძახოდნენ. აქედან აი უცმინესში ეს ბაგრატიონების სისხლი კი, აი შიულას დედა ყავდა უშუალო მეფიანთ ქალი, ანუ ბაგრატიონი. ჩვენთან ინახება ხმალი შიულასი.
შიანა ბუდუშაური ბატონია ჩხოტისა ეს რაღაც ძლიერი პიროვნებაა და მებრძოლი რაღაცა უცარი. და ეს ცენტრი არის შიოლა ხუდუშაურის სახელობის სულიერების და კულტურის ცენტრი ესე დაერქვა. შიოლა ხუდუშაურა კურთხეული მის არის. აქ აქაურები არიან პატრიარქიცა, მეუფე დიმიტრიცა, მეუფე იობი, მეუფე იობის მევასწავლიდი, ჭკვიანი. წესიერის დილობიანი აგაზე ჩემ ხელში გაზრდილი ბალღი არის ეხლა უკვე რაღა ბალღი ეხლა წესიერის ქართლის ცხოვრება გვამცნევს რომ იქ ინახებოდა უფლის აკვანი мама აბრაამის კარავი და სხვა დიდი სიწმინდეები ათას 1948 წლის 7 იანვარს ბეთლემის მღვიმეში შესულ ქართველ მთამსვლელებს ეს სიწმინდეები აღარ დახვედრიათ. მღვიმეში შემორჩენილი მღვიმის კარი და 5.5 მეტრი სიგრძის ჯაჭვი, რომლითაც გამოქვაბულში ადიოდნენ მლოცველნი, ახლა სტეფან წმინდის მუზეუმში ინახება. სწორედ განსაცვიფრებელი არის ამ ეკლესიის აშენება, რადგან აქეთ სათლელი ქვა არ არის და არც ურმის გზა იყო. მაგრამ ხალხის ძალას და რწმუნებას რა არ შეუძლია გააკეთოს. გერგეთის მინდა სამება წარმოადგენდა განსაცავს მთელი საქართველოსათვის. ეს მტერი შემოესეოდა ქვეყანას, ესე იგი სიწმინდეები იხიზნებოდა ყოველ სამებაში. და შესახიზნი ოთახებია. ცნობილია რომ წმინდა ნინოს ჯვარი, ბაზის ჯვარი, ესე იგი რამდენიმე წელი ინახება და აქ. ტოტალიტარული რეჟიმის დროს ეს ხატი ამდენიმე ხატთან ერთად უნდა დაეწოთ დიდ კოცონში, ისე ციცხლის ალში და ესეც ჩააგდეს. სტუბნებელი დარჩა და აი აპერწკლები ხელიდან სატყობა. ასე თქოს აპერწკლები გამოვიდა. და უნებელი ხატი ფაქტიურად უნებელი. შემდეგ შეშინებულებმა ესე დააგდეს ესე დაწესებულებას. მე-18 საუკუნეში რუსეთ-საქართველოს ურთიერთობამ დარიალის გზა კვლავ გამოაცოცხლა. საქართველოს სამხედრო გზის გაყვანის შემდეგ მოძრაობა აქ რეგულარული და ინტენსიური გახდა. მე-19-20 საუკუნეებში ქართულმა სულიერებამ საშინელი მარცხი განიცადა. ჯერ რუსეთის იმპერიის ვერაგული თავდასხმით, და შემდეგ უღმერთო ბოლშევიზმის სადისტური ძალადობით. დაინგრა და დაიშალა ათასობით ეკლესია მონასტერი. გაიძარცვა ძვირფასი ხატები და სიწმინდეები. დაიხვრიტა უამრავი სასულიერო პირი და ღირსეული მამულიშვილი. ქვეყანა უღმერთობის, უსიყვარულობის ბურუსმა მოიცვა. და ნიშნად დიდი ნუგეშისა და მოწყალებისა. მეოცე საუკუნის მიწურულს, საქართველოს დედა ეკლესიის მესაჭეთ ღმერთმა მოგვივლინა ზეცისა კაცი და მიწისა ანგელოზი. სიყვარულის დიდი მესაიდუმლე. მოხევე ირაკლი შიოლაშვილი. უწმინდესი და უნეტარეს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. ადამიანის ცხოვრება უნდა წარმოადგენდეს ჯვარს. სრაფვა ღვთისაკენ და სრაფვა ადამიანისაკენ. ყველაფერი კი სნოდან დაიწყო. სოფლის თავშეყრა უნდა და სოფლის გაცნობა უნდა და ხარი დაკლა და მაშინ ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი იყო აი ნიშიმინდორაზე, იმ დარყის ნიში არის მანდა. დია. და იმ ნიშიმინდორაზე, ესე იგი მთელი რაიონის ხალხი, მთელი მოხევები იქ იყვნენ და იქ გაიცნეს ერთმანეთ და იქედან დაიწყო აღმავლობა და ესე იგი რწმენა იმისა, რომ ესე იგი ჩვენი ხსნა ღმერთთან არის და ჩვენი ხსნა ესე იგი ლოცვაშია და ჩვენი ხსნა და გადარჩენა ესე იგი ღმერთის წამება. აი ეგ არის. სამშობლო სადარაჯოზე. ეს პოსტრა დიდი სახლი, აი იმ სახლში დაიბადა. აი იმ სახლში.
ეთრით მაწვერით დაგაფერა ღიმილი და გიმშვენაო მეც შენი მიწისშვილი ვარ ლაღი და თავის უფალი ღვთის მადლით შემოსილი ხარ ჭეშმარიტი სიყვარული განუყოფლადაა დაკავშირებული სიმდაბლესთან. რომ გაარკვიო არის თუ არა შენში ჭეშმარიტი სიყვარული, თავი უნდა გამოსცადო. გიყვარს თუ არა ერთნაირად ყველა ადამიანი და საკუთარ თავზე უკეთესად თუ მიიჩნევ მათ. ნიშნავს თანამოკრწნობ მზერასა და სიტყვას ძიმე წუთებში რომ ეტყვი ადამიანს. ეს მისი ტკივილის გაზიარებას, ძიმე წუთებში მის დამშვიდებას ნიშნავს. ეს ნიშნავს უხეში სიტყვაც მიიღო მოყვასისაგან. ყოველივე ეს მრავალ სიტყვაობაზე სასარგებლოა. Leva sa misrelisa Pertia sakartveloshi Gantlia neva erisa Tavsmet Evles, Gergeti Sanyambashi, Aysi Kvarulis, Gassazi Arevlat, Teli Sakartvelodan Chamudi Salamiyan Evi Sikvarulis, Sari, Çeniz Arsmanu, Biz Arsi სი პატივით მოიხსენებენ პატრიარქს ჩვენსაც რომელიც ამ კუთხიდან არის მოიხსენებათ სოფლიოს უყვარდა და ჩვენ უკვე აღარ უნდა გიყვარდეს გამოიარა ძალზე რთული ეკლიანი გზა დაითმინა უამრავი საზარელი ცილის წამება ლანძღვა გინება შური და მტრობა ომი და შიმშილი მზიანი ღამე და დიდი შუადღე და სამაგიეროდ უხვად აფრქვია საღმრთო მადლი გულში მოგიზგიზე სიყვარულისა. მისი უწმინასობის მოთმინებით და მოჩილებით იცავს უფალი საქართველოს. ქართლის მიწაზე გაჩნდა და თელი და მონათო ისევ ამარიხი საქართველოს ვისიც ვისანად
mine desida une dare si Ասակ ուտրեբուլի ադգիլի է, ձալիան ախլոս արիս ուպալի չույն տան, դա չույն ախլոս վարդ մաստան, ռոմ առադրոս արդակտոս չույն մադլիս գարեշը, առադրոս արդատոս Սակարտվելո մադլիս գարեշը. Դա գերգետի սամեբիսկեն դայիցրամ Դարշի դա ու դարշի, կարշի դա ծույ մաշի, թողսա դա գին վաշի, առատա սամեպիս խութայաբրիվի սիխարուլիս մադլս նազի արեբնի, թամամա չայաբան բետ կրոլի սամշոբլոս սուլի էր աղործին էպի սամսախուշի։ Մամա չեմ սկոնդա սիզմ արի, ռոմ, մետոն, մամա չեմ իդա մե, վիդեքիտ Սավատ խիտան, ասեք սանաս էրդվեմ ասնոս ծգալի դա թերգի, թելի ես մի դորի, սավսեի գուխալ խիտան, դա միրոտ են որով, միոր ետ մասուալ, դա խալխի ում գայի գոշու ասեղ դա մոբծան դեղը մացխով արի, Та мој да пишда пишчентам, да тоа ме ме убнеба, рам халхи, онда му акцио. Да га тесе, калис кирбини, колго тас ми ги цвиесо. Та сик мама му амбушил се си, дам си да. Мотсмени сме холо дорият е стас га ацхада ес кристо шо битен да машина агу ес ниши. Իդե ումրավոլ սայդում լոս ինախավս ես իդում ալի խեվի, Մատլիանի Ստեպան ծմինդը։ Երդադերտի գադար չեն արիս էրոնում է, դա եմ էրոնում պեսև զում դաղի զարդաս սուպենը։ Կայրթյան է բարիս բերիս։ Կայրթյան է բարշրոմա։ Ծին Կավկասիոնից մտեպի ծոդույսկան շեուբ խալավի պատարակ ունձ ուլեբիա, սադաց դետամից իսպիրվել կմնիլի սիլամազի սանարեկլի աշեմոնախուլի։ Դուգի սակարտոլոս գուլից արսոլս մի ու բրունդեպա, սիցմին դետա շեմ խեդվարի աթրտոլ դեպա ուծ ինդեպուրատ, Թուկի միխուդեպարոմ դետա եկլեսիս ծիախշի միսի խոյլազը դիադի սագանձուրի ադավան է բուլի, բաշին կավկասիոնի սմթեբի գացոց խլդեբի են։ Կամուա չեն են սայիդում լոտ գադամալուլ Քրիստես ակվանս, կովլած մին դախութ Ագրամ թուկ իսակարտոլո դայույից խեպց արսուս, վերգայի գոնեպս մդումար է բաս մթեպիսաս, դատ ազրիդան մոմդինար է զեցի ուրնաթելս ու էր դայինախավս, մաս զեցաց դայույից խեպց, ու պալուշ է գուծգալին։
ლაღი ბუნები შვილებს, ყასბეგის მოხევეებს, თავის უფლებაზე ოცნება სისხსა და ხორცში ჰქონდა გამჯდარი. მისი ნაწარმოების გმირებს ლაღი გული აქვს და ამავე დროს მრისხანეც. ისინი სამშობლოსათვის უკანასკნელ წვეთს სისხლსაც არ დაიშურებენ. ენა მამული სარწმუნოება ტყილად კი არ ეძახოდა იგი. ენა უნდა გადარჩეს, მამული უნდა გადარჩეს და რწმენა უნდა ქონდეს იმ მამულის შერჩენისაცა და ენის შერჩენისაცა. აი ეგ არის ჩემი სათქმელი. პატრიარქი ლოცავს ისე და ულოცავ მეცა ჩვენ საქართველოსა, ჩვენ სამშობლოსა. დალოცვილი იყოს, წამდეს ალოცავები და მე მგონია რომ გაერთიანდება და გაძლიერდება ჩვენი საქართველო, ჩვენი ერი, ქართველი ხალხი. და ეს სტეფან წმინდის იდუმალ მთათა გარემოცვაში მარადის გუგუნებდეს ქართველთა გენის უდიადესი გამოვლინება. რაც მტრობას დაუნგრევია, სიყვარულს უშენებია. ბრავალ ჟამიერ. Gastro den Kartvelis, din damos du don Teliana.